საქართველოში მიწების დაკანონებისა და რეგისტრაციის სფეროში განხორციელებული რეფორმები ლაოსის დელეგაციას დღეს მიწის ნაკვეთებზე საკუთრების უფლების აღიარების კომისიამ გააცნო. 20 წლიანი დელეგაცია საქართველოს სასწავლო მიზნით 22 სექტემბერს ეწვია. განხორციელებული რეფორმები პრეზენტაციის სახით დელეგაციას მიწის ნაკვეთზე საკუთრების უფლების კომისიის თავმჯდომარემ გააცნო. დელეგაცია საქართველოში 10-დღიანი ვიზიტით იმყოფება. მათ დღესვე ბათუმის იუსტიციის სახლი დაათვალიერეს. გაეცნენ მომსახურების სფეროში დანერგილ სიახლეებს. სასწავლო ვიზიტი გერმანიის საერთაშორისო თანამშრომლობის სააგენტოსა და იუსტიციის სახლის თანამშრომლობის ფარგლებში ხორციელდება. აისნენ ჩვენ ძირითად კონცეფციას, როგორ მუშაობს იუსტიციის სახლები. რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, აბსოლუტურად ყველა მოქალაქეს, ყველა იუსტიციის სახლებში შეუძლია უმოკლეს ვადებში მიიღოს ერთი ტიპის მომსახურება. 350-ზე მეტი სერვისია გაერთიანებული იუსტიციის სახლებში და ბათუმშიც სწორედ ეს ნახეს თავის თვალით ამ ჩვენმა სტუმრებმა. ჩამორჩენილი იყო ლაოსის დელეგაცია, რომელთაც გავაცანით კონკრეტულად მიწის კომისიის საქმიანობა. რა ფორმით დახორციელებს თავის უფლებამოსილებას, რა პრინციპით მოღვაწეობს და ასე შემდეგ. ასევე აინტერესებდათ რა მიმართულებით ხორციელდება აჭარის რეგიონში მიწის რეფორმა, იმისათვის რომ პრაქტიკულად ცდილობენ იგივე რეფორმები გაატარონ თავიანთ ქვეყანაში.